ეს დაცვა გვყავს აქ. ობიექტს იცავს. გადაკოტრიალდი რა. შენ მგონი არ ვჭდავი? ვერა? რამე ხო არ გამოვიჩნდა? გაუგუჭა. ჩვენ გვაქვს გასაღები. საღოლ, Fort Boyard-ში გავედით ფინალში. Fort Boyard-ის ფინალში ვართ. გასაღები მე ვეჭვობ რა. რა იცით რა გასაღები მაინც. ჩემი. საიდან დავისვენე? აი რა. ანუ დააშკარა. Goodbye my love, goodbye. ნახვამდის. აუ, კაი. ნახვამდის. კაი. კაი ყოფილა, სახლში რომ მიშევ ხოლმე, კაი ყოფილა. შენ მოხვალ ჩემთან სამონტაჟო დღეს. კაი, არ გავიჭედო. ყველაფერი წინ გვაქვს რატო? კაი, წავალ პაკა. აუ. ნახე რა გაკეთებული. იცი ეს რა არის? და. ეს არის ისა, მტრედები რო არ დაჯდნენ აქ მაგისთვის. რა მოკლედ, ეხა ვართ ჩეხეთში, ჩეხეთის დედაქალაქ პრაღაში, გუშინ ბერლინიდან წამოვედით აქ იმისთვის, რომ აქაური სილამაზეები დავათვალიეროთ. ჩამოფრინდნენ, როგორც იცით უკვე, ჩემი მეგობრები, რომლებმაც ჩამომიტანეს ჩვენი სტიკერები, ჩვენი მეგობარი კომპანიების და ასევე ჩვენი YouTube ჩენელის. ეხა ჩვენი მანქანაც მზად არის უკვე, შევიძინეთ ეს მანქანაც, რომელსაც ალბათ უკვე ნანახი გაქვთ ეს მანქანაც. გავაპრიალე, სადაც უკვე უნდა დასტიკერდეს ეგ ლოკაციები გავაპრიალე, დანარჩენი ჯერ ვერ გავრეცხეთ სამწუხაროდ მანქანა, იმიტომ რომ არ არის გასარეცხი სამრეცხავები, როგორც ლარიანები თბილისში ეგრე. ეხა სადაც გაწმენდილი არის, მაგ ყველა ადგილას დავაკრავთ ჩვენს ლოგოებს და ნახოთ როგორ გავალამაზებთ ამ ჩვენ ახალ ფასკუნჯს. ოპა. პირველი, რა თქმა უნდა, საქართველოს დროშა. და უნდა ვიცადოთ, რომ რაღაც სიმეტრიულად დავაკრათ ეს ყველაფერი. ოპა. ძალიან რთული ყოფილა მეგობრებო, აი ამ სტიკერების დაკვრის პროცესი. გვაქვს ჩვენი მეგობარი კომპანია, ჩვენი გენერალური სპონსორი ლიდერ სპორტი, რომლის გარეშეც არ გამოვიდოდა არაფერი. პრაღაში ვაკრავთ ეხლა აი ამ ულამაზეს ლოკაციაზე ლიდერ სპორტით ვალამაზებთ ჩვენს მანქანას. აბა ნახოთ როგორი გამოვა, როგორ მოუხდება ჩვენს ახალ ფასკუნჯს ეს უმაგრესი კომპანია. მოტული ჩვენი ერთ-ერთი უმაგრესი მეგობარი კომპანია, რომელიც უამრავი წელია ჩემი მეგობრები არიან და ეხა მოტულიც გარეშე რა თქმა უნდა არაფერი გამოვიდოდა. და ოპა. აი ესე, მოტულისთვის ისეთი კადრები გვაქვს ეხა წინ გამზადებული, უიმე. მშვენიერია, კარგია. ძალიან მაგრესი ნომერ პირველი მოტოსკოლა საქართველოში, რომელიც ასევე ჩვენი მეგობარი არის, ძალიან მაგრად დაგვიდგნენ გვერდში და აგერ არის მათაც დაიმსახურეს ჩვენს ევროტურში მოგზაურობა ჩვენთან ერთად. აი ესე. ეგ არის. კიდევ ერთი ძალიან მაგარი ამბავი მაქვს ჩვენი ევროტურის განმავლობაში, ჩვენს გემრიელ მოგზაურობაზე იზრუნებს სუპერ კომპანია სნექი, რომელსაც აი ხა დავაკრავთ ჩვენს მანქანაზე და სნექიც გაგვილამაზებს ჩვენს ევროტურს, აი ესე. მოიცა, აბა, აი ესე ჯობია. ჯობია რომ კარგად გამოჩნდეს. სნექი. არახისის კარაქი, რომელმაც ძალიან გაგვიხალისა მგზავრობა, როცა მოვდიოდით ჩეხეთში, გავსინჯეთ პირველად ცხოვრებაში, აქამდე არ გამისინჯულა და ძალიან მომეწონა. თამამად გავუწევ რეკომენდაციას, ვისაც მსგავსი გემოები მოგწონთ. მოკლედ სნექი, მადლობა მოგზაურობაში გვერდში დგომისთვის. და ასევე იმისათვის, რომ ჩვენი ევროტური იყოს იდეალური და აი ეს ყველაფერი, რასაც ეხლა ჩვენ ვაკეთებთ, თქვენამდე მოვიდეს შეუფერხებლად 24 საათის განმავლობაში ჩვენს ინტერნეტ მოგზაურობაზე ზრუნავს მობინექსი აბსოლუტურად ყველგან. უკვე გავლილი გვაქვს 8 ქვეყანა და არც ერთი მეტრი არ ყოფილა ისეთი, სადაც ინტერნეტი არ გვქონია. ამისათვის კი უდიდესი მადლობა სუპერ კომპანია Mobinex და აუცილებლად იმსახურებს ჩვენს მანქანაზე ეს კომპანია თავის ადგილს. აი ესე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს გენერალურ სპონსორს Leader Sports იმისთვის, რომ ეს მოგზაურობა შედგა და გვერდში დაგვიდგა ამაში. ასევე არაფერი გამოვიდოდა მოტულის გარეშე, მოტული კომპანია, რომელმაც ძალიან ბევრი იშრომა იმისთვის, რომ რასაც ეხლა თქვენ ნახავთ, ეგ ყველაფერი გამოგსვლოდა. ასევე Snacks-ა და Mobinex უდიდესი მადლობა იმისთვის, რომ ბედნიერად ვმგზავრობთ მთელი ევროტურის განმავლობაში, არ გვშია და არ გვწყურია ინტერნეტი, მოკლედ რა. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მეგობარ კომპანიებს და ეხლა დავიძრებით ერთ ძალიან მაგარ ადგილას, საიდანაც ჩაგერთვებით ასევე და განახებთ დანარჩენ უმაგრეს ლოკაციებსაც. წავედით. ჩაჭერი მაგრამ. არა, იქ მინდა დავასწრო. გამოყევი მაგრამ. აა, მოიცა უკან ცოტა. აა. დავაჭერე. დავაჭერე, დიდი მადლობა. ო, რა ლამაზია აქაურობა. დავაი! 1 2 3. On green light, okay? Woo! ვოუ, ძალიან ლამაზია, რაღაცნაირი 80-70-იან წლების ვაიბია რაღაცნაირი. ვა, ეს ტრამვაები ბიჭო როგორ საცობს ქმნიან ტო. უ, ძალიან მაგარი გრძნობაა ტრამვაისთან ერთად რო საცობში დგახ. Sorry, sorry, sorry. ვუ! ძალიან ლამაზია ბიჭო აქაურობა, ნახე რა საყვარლობაა. ვოუ, აი ეს არის ის რაც მე მგონია, მე მგონი ეგ არის? ჰაჰა, ეგ არის. ვუ! Hello. Hey. აი მყუდრო ლამაზობა ფუნჩულა ქალაქი არის რა. ძალიან მომეწონა. პრაღაში ორჯერ ვარ ნამყოფი, უკვე ეს მესამე ჯერ. მესამედ ვარ ეხლა პრაღაში, მაგრამ ესე ძირფესვიანად არ მიკატავია სიმართლე გითხრათ არც ერთხელ პრაღაში, ბაიკითაც ვარ ნამყოფი, მანქანითაც, მაგრამ ყოველთვის რაღაცა კონკრეტული ლოკაციები ვიცი სად მივდიოდი და მივიდიოდი და მერე გავდიოდი კიდეც ქვეყნიდან და ამ შემთხვევაში ეხლა ძალიან მომეწონა და ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ გავჩერდით და შემოვიკატავეთ მთელი პრაღა და ძალიან ლამაზობები ვნახე, მოკლედ არ ვნანობ არანაირად. მივარტყა ეხა ერთი 37 ლარის, ჰა? აა. ველებური ქალაქი ამაში, ანუ თან ძალიან თანამედროვეა, თან ძალიან ძველმოდური არის. ოღონდ ძველმოდური კარგი გაგებით რა. ნახე რა ლამაზია, ბიჭო, აქაურობა. ეს მდინარე როგორ აქვთ ათვისებული, პროსტა დავაკვირდით რა. არ ვიცი რამდენად ჩანს, მაგრამ ძალიან ბევრი გემი და ტივი და მსგავსი რაღაცეები არის და ხალხი იყენებს სწორად მაგ ყველაფერს რა, საღოლო ძალიან მაგარი აღფრთოვანებული ვარ ამათი ინფრასტრუქტურითაც და ქალაქის მოვლის სიყვარულითაც. ნახე რა ლამაზია. სად შეიძლება მოვიდეს ყველაზე არამსხველი ადამიანი მთელს დედამიწის ზურგზე? ლუდის ფესტივალზე, დიახ. ისე და სეირნობს გეგონება, ეხლა აქ ყველა სახეობის ლუდი უნდა გასინჯოს. წავედით დავლიოთ ძალიან ბევრი. My bad. I'm just ბიჭო, ნუ სასმელში. დავლე. ძალიან მაგარი ლუდია რაღაც. გიცნეს ხო? ო, ნუ და შენ ის არა ხარ რო იუთუბერიო და მაგიტომ მეთამაშნენ რაღაცეები და მერე კიდევ დაინეცნენ. On green light, bro. On green. დაიშალა. ჯოვარეკ ორივით. ბიჭო, ემებს ვაწვალებ, იმენა ვაღიზიანებ და მერე ბიჭო, ტოვებ ისე რომ იმენა აზრიც არა აქვს დაჟე გამოყოლა, თან ხო წვრილი ქუჩები არიან, არის და ვერ მეწევიან და აი რო გოუღიზიანებ ამას ბიჭო, უმუნო. Where's Ross? Hello. მოკლედ ეხლა ვდგავართ პრაღაში. აი ეს არის ქუჩა, აი ეგ რასაც ხედავთ და ველოდებით რომ ჩვენც გაგვიმწვანდეს, აი გამწვანდა ეხა. ხო? აი, всё, მწვანეა, წამო, ეხა ჩვენ ჯერია. ხო, მოკლედ, აი ეს არის მთელი ქუჩის სიზმრი არის აი ეს რა. და აი ამ ქუჩაზე ენთება ფეხმავლებს. ე, ნახე. რა მაგარია. მოკლედ ფეხმავლებს აქვს შუქნიშანი აი ამ ქუჩაზე და აბა, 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 აბა. ე, აი არ ვიცი იმის ბრალია რომ ლუდის ფესტივალი არის ამ უიკენდზე თუ არ ვიცი იმის რომ ზოგადად ესე ხდება ამ ქალაქში, მაგრამ ჩემ მიყვარდა პრაღა, ძალიან მაგარი ქვეყანა არის ჩეხეთი და ძალიან მაგარი ქალაქი არის პრაღა, დიდი სიამოვნებით ვიცხოვრებდი რაღაცა პერიოდი ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ყველა იღიმის, ყველა ბედნიერია, საკუთარ პრობლემებს არავინ არ გაჰყოლს თავს და რომ მიდიხარ ყველა ესე აი მომღიმარი გვხდება რა. ძალიან კაი ქვეყანა არის.. სილამაზეებს რო თავი დაანებო, როგორი მოვლენიც არის აქაურობა. მაგის გარდა ხალხიც ბედნიერად გრძნობს თავს აშკარად და ვიქნებოდი სიამოვნებით აქ რაღაცა პერიოდი მოკლედ რა. აუცილებლად დავბრუნდები, არ ვიცი, მანქანით თუ არ ვიცი მოტოციკლით, მაგრამ პრაღის ქუჩებში კიდევ ვიკატავებ აუცილებლად. ხუთი მთვრალი კაცი არის მანქანაში და ერთი მე ვარ. კარგად ვარ! ნუ იტყუები, ხუთი არ. კარგად ვარ! კარგად ვარ! გადამიღებ. მოიცა ეგრე ნუ უხვე. ახლა წამოვდიეთ და დავждდით რა. მიდი ლადო მოატრიალე. კარგად ვარ. აი, კამი კარგად არის, არ იდარდოთ. კამი არის კარგად, მთავარია რომ კამი კარგად არის. ყველაფერი.